თბილისის აკრები ეს არის თბილისის იდეალური გაგრძელება. მისია ყოველთვის უკავშირდება პროგრესს. თბილისის აკრების მისიას წარმოადგენს ბუნების ინტეგრაცია ურბანულ ატმოსფეროში. უბანი სრულად ადაპტირებულია ბუნებრივ ლანდშაფტზე და მაქსიმალურად ინარჩუნებს ტერიტორიის პირვანდელ იერსახეს. თბილისის აკრები ეს არ არის მხოლოდ საცხოვრებელი ადგილი, ეს არის სივრცე, სადაც ადამიანი თავისუფლად სუნთქავს, სადაც ბუნება და ქალაქი იდეალურ სინთეზში თანაცხოვრობს და სადაც თითოეული ბინადარი პოულობს მისთვის საჭირო ბალანსსა და ჰარმონიას. თბილისის აკრები მომავლის უბნის მოდელია, სადაც სრულყოფილი ცხოვრება რეალური და ხელმისაწვდომია. დღეს, როდესაც განვითარების შესაძლებლობები უსაზღვროა, თუმცა დროის ნაკლებობა და გადაადგილების სირთულე ინოვაციური დეველოპმენტის მთავარ გამოწვევად რჩება, თვითმყოფადი უბანი წარმოადგენს ქალაქის განვითარების ერთადერთ და უალტერნატივო გეგმას. თბილისის აკრები დასავლური სტანდარტების, ინოვაციური პრაქტიკებისა და მდგრადი გადაწყვეტილებების ყოველდღიურობაში დანერგვით ქმნის სტანდარტს, რომლის მიხედვითაც უნდა განვითარდეს თბილისის ახალი სოციალური ცხოვრება. თბილისის აკრები ეს არის თბილისის იდეალური გაგრძელება, პირველი თვითმყოფადი უბანი ყოვლისმომცველი გამოცდილებით.